It's 106.9 FM. Yeah. Oh, yes. როგორი სურპრიზით მოსულხართ, როგორი გიტარა, აა, დაბრენდილი გიტარისთან, მხოლოდ ქართული. 0519, ეხლაც გახსოვს ხო, ის ნომერი, რომელმაც წარმატება მოგიტანა. აა, კი. ისე რა. ხო, ნამდვილად ასეა. მოკლედ კიდევ ერთხელ. ხო და 05 კიდე ჩემი დაბადების დღის თვეა, ანუ მაისზე მოგვს საუბარი, ესე დავამთხრივეთ ყველანაირად რიცხვები. მოკლედ ყოველ ორშაბათს გულშემატკივრობთ დარბაზიდან, ხალხ კულისებიდან. ხან ჩარტებს ვაკეთებთ, ხანაც გაკვირდებით და ტარს გიკრავთ და ასე და ასე. შემდეგ მოკლედ პროექტი მხოლოდ ქართული, რომელიც უნდა დაწყებულიყო და ძალიან მიხარია, რომ რუსთავი ორის პირდაპირ ეთერში ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ თქვენ შესრულებას ვუსმინოთ. იხარ რა მაინტერესებს იცით, აი როგორ შეიცვალეთ თქვენ თვითონ, როგორ თვლით, რომ რა მოგცათ ამ პროექტმა? გასაგებია, რომ უკვე პოპულარულები ხართ. მაგრამ მე უკვე ოჯახის წევრებზეც ვიკითხავ, კითხავს, გისმენთ აბა, რას ნიშნავს მხოლოდ ქართული თქვენთვის, ცოტა ახლოს მიკროფონთან და მხოლოდ ქართული არის ჩვენთვის, ესე იგი როგორ გითხრათ, ქართული სიმღერის შესრულება ზოგადად პირადად ჩემთვის ძალიან რთულია, ძალიან მოწიწებით უნდა მიუდგე, ძალიან ფრთხილად უნდა მიუდგე თითოეულ სიტყვას, თითოეულ გერას. ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობ თითოეული კონკურსანტი, რომ ჩვენი შესაძლებლობები წარმოვაჩინოთ და ისე მაყურებლამდე ისე მივიტანოთ ჩვენი ნამღერი, რომ იყოს ძალიან ლამაზი და ძალიან კარგად შესრულებული. Ну, რაც შეეხება მხოლოდ ქართულს, ჩვენს ჯგუფს ძალიან თბილი გარემო არის, ატმოსფერო, უდაოდ კარგი თანამშრომლები. უდაოდ კარგი თანამშრომლები ყავს თითოეულ თანამშრომლები ძალიან გვიყვარს დედა და ვინმე. და თვითონ კონკურსანტები ერთმანეთის მიმართ ვართ ძალიან თბილად განწყობილი. და საერთოდ არ ფიქრობთ არც ერთი მათგანი, აი ვინ გაიმარჯვებს, ვინ გადავა შემდეგ ტურში და ესეც გავს რაღაცებს. პროექტმა მომცა ძალიან დიდი გამოცდილება და მეგობრები შევიძინე ბევრი ძალიან ოთოს დამადობით. და კიდე რა მოცა? რო ვარ ჩართული რა, არაც მიყვარს იმ ჩემს. კარგი, ვინ გაგხადათ ვალდებულები რომ მიიღოთ მონაწილეობა აი ამ პროექტში? მე პაპანო ვიბო. ანუ ბებიამ და ბაბუამ. აჰა, შენ თვითონ მოგინდა. დამაძალეს მე. აჰა, დამაძალეს. მე ვიცი რომ საჩუქრით მოხვედით, რა საჩუქარია, რას გვიმღერებთ. გუშინდელი ტური ისე მომეწონა. ყველა სიმღერას ავყევი. ქართული ხმებიც ყვებოდნენ, ასევე სოფო, აჩიკო ნიჟარაძე, რა ვიცი, ყველა თუ კი ვინმე ისხდნენ იქ გულშემატკივრებში, რეალურად და სპეციალური სტუმრები იყვნენ, აბსოლუტურად ყველა თქვენთან ერთად მღეროდა. ესე იგი, ეხლა მომიმღეროთ? უნდა მიმღეროთ. აბა, ამ ხელა გიტარა მოიტანე და არ უნდა იმღერო. წევან რაღაც არ ქონდა ის მომიმღეროთ. ხო. მურვალისათვის მიმატანინე წყალი, მევალისათვის მიმატანინე ვალი, გზავნეულისთვის მასავლებინე გზები, შეუწამლავი შემაწამლინე სურები, შეუწამლავი შემაწამლინე სურები. მომაძევანინე სხვაგან დამარხული ძმები, ამ ჩემს მამულში დამამარხინე ძვლები, მათქმევინე ქვეყნად სიცოცხლე ღირა, მერე წამოვა, სადაც გინდა, მერე წამოვა, სადაც გინდა. კლავი მას უმღერი, რასაც უმღეროდი, იგივე არსა და მის ამათი, საქართველოთი, საქართველოთი, იწყება ჩემი იაბარათი, იწყება ჩემი იაბარათი.
გაძებნინე სხვაგან დამარხული ძმები ამ ჩემს მამულში დამამარხინე ძვლები მათქმევინე ქვეყნა ციცოცხლე ღირდა მერე წამოვა მერე წამოვა, წამოვა, სადაც გინდა. ბიჭებო, დიდი მადლობა რომ მოხვედით. ბევრი რეპეტიცია გაქვთ, ვიცი რომ ბევრი საქმე გაქვთ, მაგრამ ჩვენთან ერთად ხართ, რაც მთავარია. დიდი მადლობა პირველი საჩუქრისთვის და რაც შეხება მეორე საჩუქარს. პოპულზე შევთანხმდით, მგონი, ხო? კი, კი. კარგი. ისევ დუეტში მღერიან, თუმცა მე მგონი პირველი შემთხვევაა, ხო, დებიუტია თქვენი. კი, კი, ძალიან მოუმზადებლად. არასოდეს არ გიმღერიათ ერთად. აბსოლუტურად. ახლა ახლა. აი, შედაგაპნიეთ. ორივე. ვიცი და ისიც არ ვიცი. ნუ მე არ ვიცოდა ყოველ შემთხვევაში. ერთად არ ვიმღერე პირველ მღერით. კარგი, აბა, დავიწყოთ პოპური. თუ სიბერე მოდი. თუ ჩამოგრაზარმა. და თუ დაუბერა. შემოდგომის ქარამა რატო მელავს გულში სიყვარულის ეცმე სიყვარულით მთორალი ღარა და სიყვარულზე მაღერი თეთრი დღე შავი დღე ვერაფერი წვერა შავი დღე აბა თეთრი დღე შავი დღე ვერაფერი წვერა შავი დღე ერთი გოგოს ეშხი ერთი გოგოს დადით ერთი ბიჭი ისევ ქუჩა ქუჩა დადის რატო მელავს გულში სიყვარულის ეცმი სიყვარულით მთორალი ხარა და სიყვარულზე მღერი თვარე ამოსლას როგორ დავირეს ვადით შავი მეფრის ნაპირე რინარინო გოგო ჯარარი მურუცა გავმაღი უგო ეკასალა ექსი თავახი Ra-ra-ri-ra-ra-ri-ro, ya-ra-ri-ra-ri-ra-ro საჩუქარი როგორი უნდა. ბრავო. არტეფემით დაასრულეს პოპური. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ და არ შემიძლია არ დავსვა კითხვა ჟიურის წევრებთან დაკავშირებით. რამდენად სამართლიანები არიან ხოლმე თქვენს მიმართ? ძალიან სამართლიანები კომპეტენტური ჟიურია. აბა რა სიტყვით მომდევნო შეფათ იცმავა? კი, მე პირადად მართლა ძალიან მომწონს მათი შეფასება და რა ვიცი, ეჩთან მეპარებოდა რომ ესე იქნებოდა. ისეთი ჟიური იყოს. ჟიურისთან ესე ერთი რაღაც მინდა რომ თქვა რომ მაქსიმალურად კომპეტენტურები არიან, მაგრამ მე არა ვარ ჩემი შეფეთით გამოფილი ალექსანდრესთან განსხვავებით, იმიტომ რომ უკეთესად შემილია, რომ უკეთესი შედეგი ვაჩვენო და მაქსიმალურად ვცდილობ, უფრო მოტივირებული ვიყო და უფრო და უფრო ლაივებიდან ლაივებამდე უფრო მაღალი შედეგსაც ვაჩვენებ და უფრო და უფრო მინდა რომ გამოვითარდე მაგ რაღაცა ესე მგონია რომ ყველას წარმოგიდგენიათ ფინალში როგორ აღმოჩნდებით, თქვათ რომელიღაცა კონკურსანთან ერთად, ესე მგონია ყოველ შემთხვევაში ეს არის კონკურსის ხიბლი, ხო, ალბათ თქვენთვის ეს. მე მაგალითად მე არ მიფიქრია. არ მიფიქრია. მე ვფიქრობ რომ
თავარია მონაწილეობა. გავიდე და ვიმღერო კარგად. მარტო მაგაზე ვფიქრობ, აი ეხა ორ შაბათს რო წავსწრე კარგად ვიმღერო და ხო, თორე მე რა იქნება ამაზე? ფინალში ვიქნები თუ არ ვიქნები და რაღაცები, ანუ ამაზე და ხო არ გიფიქრათ რაიმე ისეთ პრიზზე, რომელიც ყველაზე ძალიან გინდათ, რომ მოიგოთ. Ну, გინა ყველას გინდა, ეხლა რა. Ну, რა თქმა უნდა, მე მგონი არავინ არ იტყვის ამაზე უარს. მე მინდა წარმატება გისურვოთ და დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. სასაუბრო ბევრი გვაქვს, მაგრამ ამისთვის უამრავი ორ შაბათი გვაქვს და არა მხოლოდ. კიდევ ბევრი გადაცემა გველოდება წინ და უფრო კონკრეტულად განვიხილავთ ხოლმე სხვადასხვა მომენტებს თქვენი ნამღერებიდან. რა თქმა უნდა, ჟიურიზეც ბევრს ვისაუბრებთ გულშემატკივარზე და მოდით შევახსენოთ თქვენი ნომრები იმისათვის, რომ კიდევ და კიდევ უფრო გააქტიურდნენ და შევახსენოთ ისიც, რომ ორ შაბათს მხოლოდ ლაივის განმავლობაში შეუძლიათ მოგცენ ხმა. კი, დავიწყო ნომერი. როგორც პირველ ტურზე იყო, მე ვარ. აა მე ვარ ალექსანდრე მრელაშვილი, ნომერი. ჩემი ნომერია? აა, ჩემი ნომერია. 032. თავიდან ვიტყვირა. კაი, მე ვარ. თავიდან, მე თუ ვიწექს თავიდან. მე ვარ ალექსანდრე მრელაშვილი, ჩემი ნომერია 032 277 95 15. მე ვარ ოთო კვალიაშვილი, ჩემი ნომერია 032 277 95 19. მე ჩვენს კონკურსანტებს წარმატებას უსურვებ აბსოლუტურად ყველა კონკურსსაც და კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით მოგწანებისთვის. მე მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. მე მშვიდობებით ოთარ კვალიაშვილს და ალექსანდრე ბრელაშვილს წარმატებას გისურვებთ. მხოლოდ ქართულზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრებთ, ასეთი იყო არტ-ფმი დღეს. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 12 საათსა და 40 წუთზე. კანის კინოფესტივალი კი ნამდვილად იწყება და პლუს ამას მინდა ისიც აღნიშნო, რომ ჩვენ არაერთი საინტერესო და ექსკლუზიური ჩართო გველოდება, ასევე ევროვიზიას გულშემატკივრობთ ირია და ბევრი მნიშვნელოვანი და კარგი ამბავი მხოლოდ ფორტუნას ეთერში შეგიძლიათ მოისმინოთ. დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ გვიყურებთ ტელემაყურებელს, ვემშვიდობები ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენს უსაყვარლეს რადიო მსმენელს და Facebook მაყურებელს. დროებით. It's 106.9 FM. Yeah. Oh, yes.